მოტო წაიქცა. Yeah, no shit, Sherlock. მეგობრებო, მოტო წაიქცა. Oh, really? შოუს ნაწილი იყო. კი, უაჯველი. წევს ეხლა. ინერვიულა ეტყობა, გული წავიდა. ესე მისდით ხოლმე მოტოებს გული. ეხლა არ ვიცი რაც უფრო ნელა ავაყენებ, ნიშნავს იმას, რომ მართლა დადგმული იყო და გარშემო ხალხი რო არის, ნაკლებს მანერვიულებენ. ეხლა წყნარად ავაყენებთ, ვითომ ესე იყო საჭირო. დიახ. ვაიმე გაიღვიძე სკოლა გეწყება. 5 წუთი, 5 წუთი. მოდი ადექი აგაყენო, მოდი. აი 1.60 კუნთები რაშია მეგობრებო? მივხვდი რაც მოხდა. გენიოსი ხარ. ეს არის უსწორმასწორო ზედაპირი და ჩაეფლო შიგნით ჩემი ვაიმე. ისა ვაიმე როგორ ახარ? რამ წაგაქცია გოგო აქ? გოგო არის ისე თუ არ გახსოვთ, ვაიმე გოგო არის. მეგობრებო, წავედით აქედან, ვაიმე კიდე წამექცევა და არ მინდა რომ წაიქცეს ძმაო. პირველი არ წაქცეულა, არა, ვიტყუებით. პირველი არ წაქცეულა, თავისი დაწვა, უბრალოდ ესეთი სურვილი ქონდა დაიღალა, ცხენები ხანდახან ხო წვებიან ხოლმე.